გამარჯობა, დიდი გამშვიდობის მადლობა მოწვევისთვის და ინტერესისთვის და იმ ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი და სასიამოვნო თემაზე სასაუბროთ, რომელსაც ქვია თბილისის წიგნის დღეები. Ну შეიძლება ითქვას, რომ აი ბოლო წლებია ფაქტიურად ტრადიციად ჩამოყალიბდა, რომ წელიწადში რამდენჯერმე ეს იქნება წიგნის ფესტივალი თუ წიგნის დღეები, იყოს ესეთი მსგავსი რანგის დიდი შეხვედრები. სადაც ერთი მხრივ გამომცემლები და მათი ავტორები წარადგენენ წიგნებს და მათ ნაშრომებს იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ნუ ეს ყველაფერი იქმნება, ხომ? მკითხველისთვის, რომელიც ყოველწლიურად არაკლია, რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის შეკრებებს და ისინი მუდიან იმისათვის, რომ ნახონ, ასე თქვა, სიახლეები, ახალი გამოცემები და წელსაც გამოცემლობა არტანუჯი, რა თქმა უნდა, არ იქნება გამონაკლისი და არაერთი მიმართულებით ჩვენ შევთავაზებთ სიახლეს, ჩვენს მკითხველს. ეხა კონკრეტულად რა არის ეს სიახლეები და იცით და თუ კიდევ რამინდოდა მეკითხა, გარდა იმისა, რომ მკითხველს აქვს ახალი წიგნების ნახვის შეძენის შესაძლებლობა, ამ დღეების განმავლობაში ყოველთვის არის ხოლმე კიდე დამატებითი ღონისძიებები, იქნება ეს საგანმანათლებლო შემეცნებითი სახის, თქვენ თუ გაქვთ რამე ამ დაგვარიდან? კი, რა თქმა უნდა, იქნება რამდენიმე ახალი წიგნის პრეზენტაცია და რა თქმა უნდა, ასევე ავტორებთან შეხვედრები, რაც დამატებით მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მკითხველისთვის. რა შეეხება სიახლეებს, გამომცემლობა არტანუჯს აქვს არაერთი მიმართულებით საგამომცემლო სერიები. Ну, მაგალითისთვის არტანუჯის წყაროები, სადაც უკვე რიგით 23 წიგნი გამოიცა, რომელიც შეეხება ელისაბედ ერისთავის მემუარებს. ეს არის სერია, რომელიც ძირითადად ქრონიკებსა და მემუარებს და მსგავსი სახის ლიტერატურას მოიცავს და ის ადამიანები, რომლებიც დაინტერესებულები არიან, მაგალითად მე-19 საუკუნის, აი მეორე ნახევრის ქართული საზოგადოებით, კონკრეტულად ერისთავების ოჯახის ისტორიით, ეს ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემაა. არა მხოლოდ რაღაცა კონკრეტულად ერთი მიმართულების სერიები იქნება წარმოდგენილი, სადაც ასევე მკითხველი შეხვდება კონკრეტულ პიროვნებებს ეს სერიებს და ექვთიმე თაყაიშვილი არის ამისი ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი და უკვე წლებია გამოცემლობა არტანუჯს აქვს თხზულებები, ტომეულები მისი ნაშრომებისა და სტატიების შესახებ და ახალი სწორედ ახლახანს გამოიცა, ეს არის მე-11 ნაშრომი და სადაც მისი სტატიები და სხვადასხვა წლებში გამოცემული ნაშრომები იქნება წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, უხვად ილუსტრირებული. სამხრეთ კავკასიისა და ანატოლიის მიმართულებით იქნება ასევე ახალი გამოცემა, ეს არის ნიკომარის 1904 წლის შავშეთ-კლარჯეთის ექსპედიციის დღიური და ორივე, თქვათ, აი ექვთიმე თაყაიშვილთან ერთად რო ახსენო, ორივე აი დარგის სპეციალისტებისთვის დღემდე მნიშვნელოვანი გამოცემებია, იმიტომ რომ ის, თქვათ, სიძველეები, რომლებიც ამ ადამიანებმა ნახეს წლების მანძილზე, თქვათ, ან განადგურდან არ შემორჩა იმ სახით და ფაქტიურად პირველწყაროდ შეიძლება მივიჩნიოთ. ქართული ისტორიით და საქართველოს ისტორიით დაინტერესებული პირებისთვის მგონია, რომ ერთ-ერთი გამორჩეული გამოცემა იქნება ქართული დიპლომატის ისტორია. ეს არის არაერთი ავტორი ყავს, სკანდინავიური ნაშრომია, რომელიც მოიცავს აი უძველესი პერიოდიდან ქართული სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბებიდან მოყოლებული მე-20 საუკუნის მიწურულამდე ჩვენი ქვეყნის დიპლომატიის ისტორია საგარეო ურთიერთობებს და ეს იქნება სამართალმცოდნეებისთვის, ისტორიკოსებისთვის, დიპლომატებისთვის, მათ შორის სტუდენტებისთვის და ზოგადად ამ თემით დაინტერესებული ადამიანებისთვის მგონია რომ ძალიან საინტერესო. ეს ხაზი რომ გავაგრძელო, მაგალითად სამეგრელოზე იქნება კონკრეტულად ორი ახალი გამოცემა, რომელიც მთლიანად ამ რეგიონს დაეთმობა. გივი ელიავა გახლავთ მარტვილის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის დამაარსებელი და ძალიან მნიშვნელოვანი მეცნიერი, სწორედ აი კონკრეტულად ამ რეგიონის ისტორიისთვის და ერთი ახალი გამოცემა, რომელიც შეეხება სამეგრელოს ისტორიას, არქეოლოგიასა და ეთნოლოგიას, ეს იქნება პირველი ტომი და მეორე და საინტერესო გამოცემა, ეს არის სამეგრელოს ტოპონიმიკური ატლასი, სადაც არის სამეგრელოს 4 რეგიონის გეოგრაფიული დასახელებები, მათი სრული ნუსხა და რა თქმა უნდა თანდართული რუკები, რომელთა ნაწილი პირველად იქნება გამოქვეყნებული და მგონია რომ აი ამ თემით დაინტერესებული ადამიანებისთვის იქნება ძალიან საინტერესო. გამოცემლობა არტანუჯს ასევე ამას გარდა აქვს სერია, რომელიც არა მხოლოდ ქართველი მკითხველისთვის არის საინტერესო,
ეს არის უცხოელი მკითხველებისთვის და გავიცნოთ საქართველოს არის ასეთი სერია ინგლისურენოვანი რუსულენოვანი მათ შორის რომელიც მოიცავს ნუ ჩვენი ქვეყნის ისტორიის შესახებ სხვადასხვა გამოცემებს რაც თქვა შეიძლება იყოს კონკრეტულ ისტორიულ ეპოქაზე კონკრეტულ პერიოდზე შეიძლება კონკრეტულ თქვა მეფე თქვა დავით აღმაშენებელი თამარ მეფე ილია ჭავჭავაძე და ასე შემდეგ თქვა საქართველოს რუსეთის ურთიერთობა და ასე შემდეგ და ეს ძალიან კარგი საშუალებაა იმისათვის რომ ჩვენ დღეს შევთავაზოთ კვალიფიციური ავტორების მიერ შექმნილი ეს ახალი გამოცემები, რომლებიც ასე ვთქვათ ფართო კუთხით დაანახებენ ჩვენი ქვეყნის ისტორიას. ამავდროულად აუცილებლად უნდა ითქვას რამდენიმე კიდევ ახალი გამოცემა, მაგალითისთვის წერა კითხვის ლაბორატორია. ეს არის ასე ვთქვათ ფაქტურად სახელმძღვანელო დღევანდელი მოზარდებისთვის, მათთვის ასე ვთქვათ კითხვისა თუ წერის ასე ვთქვათ უკეთ გასავითარებლად და შაბათს 3 საათზე იქნება ამ წიგნის ოფიციალური წარდგენა მათი ავტორების მხრიდან. ასევე აი უახლეს ისტორიასაც რომ შევეხოთ, ნუ ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი და ტკივნეული თემა, რა თქმა უნდა, ეს არის საბჭოთა წარსული ჩვენი ქვეყნისა და რომელიც კარგად შესასწავლი და გასააზრებელი გვაქვს და იოსებ სტალინზე ზოგადად არაკლია წიგნები მსოფლიოს და ძალიან კარგია რომ ბოლო ხანებში ახალი თარგმანები გამოჩნდა და ერთ-ერთი ასეთი ეს იქნება ოლეგ ხლევნიუკის წიგნის სახელწოდებით სტალინი დიქტატორის ახალი ბიოგრაფია, რომელიც აი განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდის მკვლევარებისთვის ეს იქნება ნამდვილად ძალიან საინტერესო და ახალი გამოცემა ამ მიმართულებით.